ახალი გზამნილი გორის სამხედრო ჰოსპიტალიდან საქართველოს მესამე პრეზიდენტი აცხადებს, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური მისი გორის სამხედრო ჰოსპიტალიდან რუსთავის საპყრობილეში გადაყვანის შესახებ ჭორებს არცელებს, რაც მისი და აქტივისტების დასაშანტაჟებლად კეთდება. მსჯავრდებული ექსპრეზიდენტი ხელისუფლებას ეროვნული შერიგებისკენ მოუწოდებს. ამ დღეებში სუსი აქტიურად ავრცელებს ჭორებს, რომ გორიდან ციხეში მაბრუნებენ, მიუხედავად იმისა, რომ ექიმები ამის კატეგორიული წინააღმდეგები არიან. ეს ყველაფერი კეთდება ჯერ ერთი ჩემი და ჩვენი აქტივისტების დასაშინებლად და მეორე ყურადღების გადასატანად და რეჟიმის მიერ ამოსუნთქვისთვის დროის მოსაგებად. ამასო ემსახურება ნიკამელია სრულიად უკანონო და სასაცილო დაბარება სუსში. ნიკამ ძალიან სწორად და ღირსეულად უპასუხა: მე მინდა ვუთხრა ივანიშვილს, სადაც გინდა გადამიყვანეთ, მე უკვე ვიწვიე წამება და არაადამიანური მოპყრობა და უკვე ვერაფრით გამაკვირვებთ. უახლოეს დღეებში ბრძოლა გამძაფრდება და არ გაჩერდება თქვენს დამარცხებამდე. ან თუ გონს მოეგებით და წამოხვალთ ეროვნულ შერიგებაზე, სანამ გვიანი არაა, ეს ყველასთვის საუკეთესო გამოსავალია. როდის გადაიყვანენ მსჯავრდებულ მესამე პრეზიდენტს, საშელახსრულების დაწესებულებაში ამდრომდე უცნობია. ახლა განხილვის მთავარი საკითხია, რა პასუხი ექნება იუსტიციის სამინისტროს ცენტრ ემპათიას მიერ გაკეთებულ ხმაურიან განცხადებაზე. მარიამ ჯიშკარიანის ინფორმაციით, მიხეილ სააკაშვილს არასაჭირო პრეპარატებს ასმევდნენ. მისივე თქმით, პრეპარატი ფიგურირებს როგორც რუსთავის დაწესებულებაში, ისე გორის სამხედრო ჰოსპიტალის სამედიცინო დოკუმენტაციაში. ემპათიაში ამბობენ, რომ ციხეთა სისტემაში მიხეილ სააკაშვილის განთავსება მისი სიცოცხლისა და ჯანმრთელობისთვის საფრთხის შემცველი და დაუშვებელია. ორგანიზაცია შემაჯამებელ საექსპერტო დასკვნას 10 დეკემბერს გაასაჯაროვებს. მედიკამენტმა გამოიწვია მისი მდგომარეობის გაუარესება, აღენიშნებოდა ნეიროლეფსიური სინდრომი. ამგვარი პრეპარატის გამოყენება შესაძლებელია ემსახურებოდეს პიროვნების გატეხვას, დამორჩილებას, უმწოლ მდგომარეობაში ყოფნას და ამ მდგომარეობაში იგი ვერ მოახერხებდა სასამართლო პროცესებში მონაწილეობის მიღებას. შესაბამისად, ჩვენი დაჟინებული მოთხოვნით, კატეგორიული მოთხოვნით, ეს პრეპარატი იყო მოხსნილი საერთაშორისო სტანდარტებით, ასე ვთქვათ, ფსიქოტროპული, ანტიფსიქოზური პრეპარატის გამოყენება არა დანიშნულებისამებრ ციხეთა სისტემაში განიხილება როგორც ფარმაკოლოგიური წამების ერთ-ერთი სახე. მესამე პრეზიდენტის ადვოკატი ეჭვობს, რომ ხელისუფლებამ სააკაშვილის დასუსტება განგებს სცადა. უფლებადამცველის თქმით, თუ ფაქტი დადასტურდა, საქართველოს ხელისუფლებას სტრასბურგის სასამართლოში დიდი ფასის გადახდა მოუწევს. ძლიერდება ეჭვი, რომ ხელისუფლებამ სადა მიხეილ სააკაშვილის გარკვეულწილად ან დასუსტება ან მისი გარკვეული უნარების შეზღუდვა იმისთვის, რომ მიხეილ სააკაშვილს ვერ შეძლებოდა სასამართლოში წარსდგენას. მედიკამენტი, რომელზეც საუბრობთ, ჩემი ინფორმაციით დაიწყო მისი მიღება რუსთავში, იქნება იქ დარღვევა ადამიანის უფლების ცხადია, რომ გამოიყენებს სტრასბურგში და უფრო მეტიც შემიძლია გითხრათ, რომ თუ სამედიცინო მოსაზრება ამას დაადგენს და კონსილიუმის დასკვნები ამას დაადგენენ, ეს იქნება ძალიან ძლიერი არგუმენტი არამხოლოდ საქართველოში, არამედ ძალიან დიდი ფასის გადახდის საფუძველი საქართველოს სახელმწიფოსთვის სტრასბურგის სასამართლოში. მიხეილ სააკაშვილის საქმესთან დაკავშირებით არაერთი ეჭვი აქვს ოპოზიციას. ზოგადად ჩვენაც ნახეთ მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით, ხომ ის პროცესები როგორც მიმდინარეობდა, როგორ გადაიყვანეს ის გლდანის ციხეში, როგორ ხდებოდა მისი წამება მუდმივად გლდანის ციხის საავადმყოფოში და შემდგომ უკვე დაემატა მას ეს მედიკამენტების სკანდალი, ბუნებრივია, ეს ყველაფერი მეტყველებს იმაზე, რომ ქართული ოცნების მიერ გამოტენილი განაჩენი იყო რეალურად ის, რომ მიხეილ სააკაშვილთან დაკავშირებით ყოფილიყო უმძიმეს მდგომარეობა. გავრცელდა ფაქტი, რომ ერთი წამალი არისო და მეორეც შეუცვალეს და ეს იყო ახსნა, რაც ყოველად დაუშვებელია და ასე შემდეგ, ხო? ამიტომ პირველ რიგში უნდა ვნახოთ, რეალური დასკვნა დაიდება ამ დღეებში და ვნახავთ, თუმცა ფაქტია და გამორჩეული არ არის, რომ ეს სპეციალურად იყო გაკეთებული, რომ ამ პრეზიდენტი ვერ მისულიყო თავის სასამართლო პროცესზე, ან მისულიყო და ვთქვათ არ ქონოდა ადეკვატური ვთქვათ აზროვნების ან მეტყველების უნარი და ასე შემდეგ, ხო? ეს არ არის გამორიცხული და ეს რა თქმა უნდა გამოსაძიებელი და მოსაკვლევი. სააკაშვილის მენიუ და მედიკამენტების საინტერესო არ არის, ასეთია მართველი გუნდის პოზიცია. პარლამენტის ვიცესპიკერს დავით სერგეენკოს კი მიაჩნია, რომ მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მართვა კურნალ ექიმებს უნდა აცადონ. მე არ ვარ ექიმი,
რომელიმე მედიკამენტის დანიშნვის თუ არ დანიშნვის საკითხი ახლა გავარჩიო. მე ერთ რამეს ხვდები. ჩემი ეჭვია უბრალოდ, ამის იქით მე ვერ წავალ. უბრალოდ ჩემი ეჭვია, აბსოლუტურად გონივრული, რომ იმ განცხადებების შემდეგ, რაც მიხეილ სააკაშვილმა სასამართლოში აკეთა, ვიღაცას ძალიან აწყობს მათ და არა ვიღაცას კიდევ უფრო ზუსტად, რომ მის ფსიქოლოგიურ მდგომარეობაზე ცოტა სხვა წარმოდგენები იყოს, მათ შორის შეიძლება სამართლებრივი თვალსაზრისითაც, მაგრამ მე არ ვარ ექიმი. მე შეფასებებში ვერ შევალ. თურმე რეაბილიტაცია ვერ მოხდება სააკაშვილისა თუ მალდივებზე ან კანარის კუნძულებზე არ გავაგზავნოთ დასასვენებლად, ასეთი ნუ ახლა საზღვარგარეთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ეგ იგულისხმება ახლა და თუ მას არ მოუწყოთ ახლა უკაცრავად აქ და მასაჟის წარმომადგენლებს არ ჩამოვიყვანთ და იმ განცხრომაში არ ვანყოფებთ, რისთვისაც ბრალი აქვს ხო წარდგენილი, რომელსაც ხარჯავდა ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის ფულს, თურმე ვერ იქნება რეაბილიტირებული სააკაშვილი. ეს არის სრული ნონსენსი და სირცხვილი არის უბრალოდ ასეთი განცხადებები, მე ვფიქრობ. ბატონო სააკაშვილთან დაკავშირებით საკითხი პრაქტიკულად ამოწურულია და ეხა პატიმარი უკვე ჯანმრთელია, ჩვენ ყველამ კარგად დავინახეთ, რამდენად ის გააგრძელებს ეხა ამ საკუთარ დაცელობაში საჯელის მოხდას თუ შემდგომ გადაიყვანენ, ეს არის დამოკიდებული იუსტიციის სამინისტროს პენიტენციურ სამსახურზე და იმ ექიმებზე, რომლებიც დასკვნას დადებენ და მინდა ვთქვა, რომ პატიმარ სააკაშვილის მენიუ, მედიკამენტები რას იღებს და ასე შემდგომ არ არის საინტერესო საზოგადოებისთვის. ემპათიას თავისი აზრი აქვს, სხვა კონსილიუმია არ ფიქრობს ესე, მოდი ვაცადოთ ჟურნალ ექიმებს, რომ რაღაც სწორად ჩამოაყალიბონ ეს ყველაფერი და სწორად წაიყვანონ მისი მართვა, ეს არის ჩემი აზრი. ყოფილი პრეზიდენტი გორის სამხედრო ჰოსპიტალში 50 დღიანი შიმშილობის შემდეგ გლდანის 18 სამედიცინო დაწესებულებიდან 19 ნოემბერს გადაიყვანეს. ახლა მიხეილ სააკაშვილი მორიგი პოლიტიკური განცხადებებისთვის ემზადება. რამდენიმე დღეში ექს-პრეზიდენტი ისევ მოსამართლის წინაშე საბრალდებო სკამზე დაჯდება.